დაიშვა უქროშოს ფეხსაცმელზე. წეღან ჩაიარე ჩემ კორპუსთან გამოპრანჯული იყო. ვიდეო მაქვს გადაღებული. გაგა ხო ქორწილში მიდის, ეგ ვახუნა მხეცოლი მოიყვანა და დაპატიჟა. ყველა ქორწინდება რა. მე კიდე გუშინ სერიოზული კამათი მომივიდა ირაკლისთან. სადარბაზოთან ვიჩხუბეთ. შენ შეყვარებულთან მაინც მოგდი ჩხუბი და მეორე წელი არავისთან მიჩხუბია. ერთი ინგასთან თუ მომივა ხოლმე ჩხუბი, ზეღანაც ვიჩხუბით, აღარ მილაპარაკება. ნახე რითი უბრილდები. ხო, ეს ვიღაც გოგოს ლაიქებდა ფოტოებს ინსტაზე, ყალბი აკაუნტიდან ნახე, დეტექტივ 7 რომ აწერია. ხო და მე ისე ვიჩხუბეთ, რომ სილა გავაწენი და ავედი სახლში. რა ქენი? რა სილა გააწენი გოგო, რო გიჩვენოს ახლა სად მიდიხარ მერე? აი გოგო, რა უნდა მიჩილოს, პოლიციელია. მით უმეტეს. შენ ეს რის გამოც აბა ამდენი ხანი მზიამაღლობელი ციხეში. სილა გააწნა იმ კაცს. ნუ კაცს. და ის ამტკიცებს ახლა დიდი ტყლაშანის ხმა იყო. აუ ეხა ცოტა უნერვიულობდი. საჩივარი ხო არ შეაქვს ნეტა? დაურეკო. კაი, არ გინდა თავი გაანებ, იქნება არ გიჩივის. მზიამაღლობას ეხა რატო ცმევთ ეგრე ყველა მიცის. და 7 თუ 8 თვე სერიოზულად მიდის იმისი გამოძიება, განიცადა თუ არა იმ კაცმა ტკივილი. და მაგის გამო უნდა ჩასვან 4-დან 7 წლამდე? რა სიგიჟეა? ხო, მაგას არ ვამბობ. ანასტასია, შეიცვა კარტოფილი და გამოდი თუ გინდა შეჭამე. კაი, გამოვალ. მილაპარაკება თურმე. იცი ხა თავისი ბრალი რო და კარტოფილი ცდილობს გამოსყიდვას. აუ, კიდე მაგაზე მეფიქრება, რომ მიჩიულო ეს. აუ, შეიძლება რომ სასამართლოში მიჩიულონ, იცი? რა? მოგიყვები. ანასტასია დაგირეკ.